Okay, nee. Ich. Thank you.
ვაკაც შუაში ფასილებს ოკაში იდგა იქა ხოლო მიიღოს 5-10 საათი ხოლო დაიწყებს იქო მოგეთავაც არის და ბოლოს შეერო ან შუა ისეთი ამბილია საიდან ზედა კოჩება იორდა და გაფაშული Thank you.
Reci! Sad kad sam rekao. Sad kad sam. Ančić, što da li sa Kenny, da ga kontroli? Thank you.